გამარჯობა მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩვენს არხზე და ჩვენს ახალ ვლოგში. დღევანდელ შესავალს ჩავწერ მე, რადგან სალომე ჯერ გზაშია და მოდის ჩემთან, იმიტომ რომ მივდივართ დღეს დინამოს თამაშზე, 3 საათზეა თამაში და უნდა Google შემოდგიროთ დინამოს და ნიგას. მოკლედ, მე უკვე მზად ვარ, თმაც გავიკეთე, ასე თუ ისე. მაკიაჟი არ მაქვს გაკეთებული. გუშინ ღამე წავისვი ავტორუჯი და დღეს გადავისვი ლაროშეს შეფერილი დამატენიანებელი და მზის დამცავი, რადგან თითქმის ერთ ფერშია დამატენიანებელიც და ავტორუჯიც და კარგი, იმიტომ რომ სხვა რამე რა წამესვა ღია პროდუქტი და იკარგებოდა ეს ჩემი ავტორუჯი. რასაც ახლა გავაკეთებ არის ის, რომ ახლა დავივარცხნი წარბებს. ეხლა სარკეში ვიყურები და ოდნავ ჭაღარები მაქვს. თმის სპრეი გამოვიწერე ტრენდიოლიდან ჭაღარების დასაფარად, თუმცა ამ მალეომ არ მაღირსა. დიდი ხანი მიტანილია საწყობში, სალომემაც მიწერა და არ ვიცი, მედია მალე გამოაგზავნიან. დიდი ხანია თმა არ შემიღებავს, რადგან არ ვიცი. ბოლოს რამდენჯერაც შევიღებე, სულ სიწითლისკენ მიდიოდა და არ მინდა ეს წითელი თმა. მინდა ჩემი ფერის თმა და ამბობენ ვითომ მუქ ფერს როცა იღება, ძირითადად მიდის სიწითლისკენ და არ მინდა ეს სიწითლე. ამიტომ არ ესე ჭაღარებით და ვიფარავ სპრეით, რომელიც დღეს უკვე დამიმთავრდა. გავსვამ აი ამ ტუჩ საწყს, რომელიც იფსიში ან მეორე რაღაც ბოქსში ამოგვევიდა. beauty box-ები რო არის, ნებისმიერ მაქვს. იმდენი ტუჩ საწყი მაქვს, რომ ვერც ვასწრებ წასმას. ახლა გაჩვენებთ ლუქს. როგორ არის მქონე ფეცები. ერთ დიდი გაჭირვება მაქვს, მოვიმატე 6 კილო, რომლის დაკლებასაც ძალიან ვცდილობ, თუმცა ჯერ მხოლოდ 1 კილო მაქვს დაკლებული. არ ვიცი, რანაირად მოვიმატე. ბევრს არ ვჭამ, მაგრამ ვჭამ უამრავ სასუსნავს. ვგიჟდები ჩიფსზე და მოკლედ შოკოლადებზე და თხილეულზე, ამ ყველაფერი მიმოქმედა წონაზე და ოქტომბრიდან დღევანდელ დღემდე მოვიმატე დაახლოებით 5-6 კილოა სადღაც შუაში. უნდა დავიკლო, რადგან არაფერი აღარ მეტევა. მთელი ზამთარი გავატარე ელასტიკით და მხოლოდ 2 შარველი მეტევა, ეს და 1 ზოლიანი და სალომეს შავი შარველი. და ეს გამოვჩხრიკე ახლა ეს შარველი და ჩავიცვი და ძალიან კაია, როცა რაღაც არ გიჭერს. ესე გამოვიყურები. ეს შარველი არის ზარა, რომელიც დაახლოებით 5 წლის წინ გამომიგზავნა სალომემ საბერძნეთში, როცა ცხოვრობდა. ეს მაისურიც წინა ვლოგში გაჩვენეთ, გამოვიწერე ზარადან. მეტყობა ჩემი მომატებული 5 კილო, თუმცა მაინც ძალიან კარგად გამოვიყურები. ბაბა! ვიცოდი. აი, როგორ გიხდება ეს? ეს მეგრუ. ესე ჩა. ბოლოს დავუწე. განსხვავებულები რატო ხარ? რა ვიცი? ფეხზე უნდა, ფეხზე ვაპირებდი ჩამეცვა. ეხლა გადავინაცხოთ იქით. გაიჩვენებთ ჩემს ახალ ფეხსაცმელს, რომელიც გამოვიწერე თავის ოფიციალური საიტიდან. აქაც იყიდება თბილისში, სალომემ აქ შეიძინა, მაგრამ მე რაც მინდა და არ იყო. აი ეს. მაგარია, ჩემსაც ბევრად ჯობია ფერი. და ძალიან მომწონს და ესეთი გამოვწერე ყავისფერიც. მომიდან. ხო და გავედით. ეს ალოჰები იყიდება აქაც, როგორც აღნიშნე. ფასის განსხვავება დიდად არ გამოდის. არ აქვს დიდი მნიშვნელობა გამოწერ თუ არა, ხო? იმიტომ რომ თან ფასი იგივეა თითქმის. უბრალოდ თბილისში არ არის დიდი არჩევანი და ამიტომ გადავწყვიტე. კეშბექებზე რაღაცა. ხო, სალომე ამბობს, რომ თბილისში უფრო იაფად იყიდით კეშბექებზე, მაგრამ მე ეს მოდელები რადგან მინდოდა და არ იყო, გამოვწერე. საათამდე იყო ფასდაკლება და ფასდაკლებით და გამბაჟებით თითქმის იგივე ფასი დაჭდა, რაც თბილისში ღირს ფასდაკლების გარეშე. შეგიძლიათ თან გამოწეროთ, ან თბილისში შეიძინოთ. ჩავიცვი. უნდა გავიგეთ ეს უსაყვარლესი ჩანთა, რომელიც შევიძინე არფოიში წლების წინ. ფეხზე ჩავიცვი ახალი ფეხსაცმელი.
რომელიც ძალიან მომწონს. ეს გამოიყო. გონია დამცხება და არ ჩემცილდება. ყოპები. თამბლერისთვის დასკრინე ჯო. ხო, მე ვიტამინდა. აი, დასრულებული თორი ნიკანინოას გოლითა და მისი ასისტით. იმედია მეორე აი მეც იქნება წარმატებული დინამო. 0-0 არის პრო. და ვისურვებ თუ ისე იყო ისჩევსათ, თუ არა და დამთავრდა თამაში, წამოვედით მოგებულები. 4-0 მოიგო დინამომ და ახლა მივდივართ საჭმელად, რადგან ძალიან გუშია. მე და სალომეს დღეს არაფერი არ გუჭამია, რადგან ვერ მოვასწარით. ნიკას გოლდენიკას ასისტი ვახსენეთ ამ ბლოგში. კი, დღეს ხო ვახსენეთ, მაგრამ კიდევ ვახსენოთ. პირველი გოლი შეაგდო ნიკა ნინუამ, ხოლო მეორე გოლი გაიტანეს ნიკა ნინუას ასისტით. ასისტის ავტორი იყო ნიკა ნინუა. და შემდეგ უკვე ბოლო წუთებზე დინამომ დააგვირგვინა 2 გოლით და 4-0 მოუგო გაგრას. ძალიან კმაყოფილები ვართ, ამინდით შესაბამისად ძალიან კარგია მეგობრებო. რა თქმა უნდა, მივდივართ ხინკლის საჭმელად და You are so beautiful. რა კარგ ხასიათზე ვართ, რა კარგია დინამოს გამარჯვება. ყველგან ვუკვეთავ შემწვარ კარტოფილს. სახლში არ მიყვარს. სახლში მიყვარს მხოლოდ ახალი კარტოფილი. ეს კაია. მე მეგონა იქნება და დღეს ძალიან ცუდი ამინდი. და ეს პოდიასტი როდის გარემოს. გათენდა კვირა დღე და მივდივართ ბრანჩზე. კარგი ამინდია უთაკმოდა და ქარი ყოფილი. ეს გამოვიწერეთ ემუდან. არის თქვენი შინაური ცხოველისთვის, აღლისთვის ან კატისთვის იგივე ღვედი. რა გოგო. სარკეში უფრო მომწონდა ეს თვალე. შეიძლება ხდება ძალიან მართლა. ხოლმე შეიძლება რა ლაივში უფრო მიხდება ვიდრე ვიდეოში. იგაც შემოვიერთეთ. მოვიტაცეთ. მე ავიღებ ბერძნული სენდვიჩი. საკმაოდ იყო ორაგული სენდვიჩი ეუკანდევს. და რა თქმა უნდა გულური. მადლობა. დაუბრუნდით სახლში. სალომეს ოთახში შემოვედით. ეხლა ვიწერ CapCut, მაინტერესებს აქ როგორ დავამონტაჟებ vlogs. აქ მინდა რომ ვცადო vlogis დამონტაჟება. სულ iMovie-ში ვამონტაჟებ კომპიუტერში, ძალიან მარტივი და კომფორტულია, თუმცა CapCut-ს აქვს უკან ხმაურის დახშობის ფუნქცია. და კიდე რაღაც ფუნქციები მაინტერესებს და ვნახოთ როგორ მომეწონება. ფასიანი ვერსია შევიძინე და ძვირი არ ღირს, $6 ღირდა თუ რაღაც ეგრე. და ვნახოთ, ვიყავით მიკელში, როგორც ნახეთ, მე ვიყავი პირველად და ძალიან მომეწონა. სალომე და ნიკა ხშირად დადიან ხოლმე. და მიკელი იყო პირველი, ანუ საბერძნეთში პირველ ბერძნულ ყავას მიკელში ვეზიარე. და ძალიან მიყვარდა. მე გახსოვ შენ თქვენ ცოტა ბლანტიაო. და იმის მერე ვეღარ ვსვამდი. ძალიან ბლანტი იყო ჩემთვისაც. მაგრამ ეხლა აქ რა გავსინჯე, ძალიან მომეწონა, არ არის ეგეთი ბლანტი. მერციანი იყო ხოლმე ბლანტი. და ეხლა მერციანი დავლია.
პირველად რომ გაიხსნა მიკელი, ნიკა მიკრები მოგვიტანა მე და სალომეს ცივი ლატეები და ძალიან კაი იყო. ისეთივე გემოქონდა როგორც სალონიკში და სალონიკის ვაიბები მოაქვს მაგათქლის და ძალიან მიყვარს. ასევე აქვთ ტრადიციული ბერძნული ცომეულიც, პანაკოიტა რა ქვია? სპანაკოპიტა, ბუგაცა და რაღაც ეგეთები, თუმცა ეგ არ გავსინჯე, რადგან ვცდილობ რომ ცოტა კალორიულ დეფიციტში იყო და ეს ცომი ფენოვანი ძალიან კალორიულია და ავიღე ორაგულის სენდვიჩი, რომელიც იყო ძალიან გემრიელი სხვათა შორის. შენ მოგეწონა შენი სენდვიჩი? ვეჯი იყო შენი. ხო, მე მომეწონა ჩემი. და ყავაც ძალიან მომეწონა, ადგილიც ძალიან მომეწონა, სტაფი ძალიან მომეწონა, ძალიან მეგობრული და ლამაზი გოგოები იყვნენ. ახლა მინდა რომ შევიდე რაღაც საიტებზე, შევავლო თვალი რაღაცებს და თუ არ გამოვიწერ დაახლოებით მაინც ავარჩიო რა მინდა და რა უნდა გამოვწერო სამომავლოდ. პირველი არის ზარა, საბერძნეთის წინა ვლოგში რაღაცები მოვისინჯეთ. ეგენი მე გამოვწეროთ. საქართველოს ზარა ფასები დაუკლო სხვათა შორის და კარგი ფასები აქვს, თუმცა ბევრი რაღაცის გამოწერა რომ გინდა საბერძნეთის ზარაში უფრო ბიუჯეტურად შეგიძლია იშოპინგო. და მასე ვიზამთ ახლა ჩვენც. ახლა განვიხილოთ სალომეს სუნამოები, წეღანი საწოლიდან დავინახე მისი კოსმეტიკის ნაგიდა და მეთქი ძალიან საინტერესო იქნება. ესე იგი პირველი იყოს უახლესი სუნამო, რომელიც შეიძინეთ და ნიკამ გაჩუქა 8 მარტს კი არა და ვალენტინობას. ეს არის რეპლიკას სუნამო, რომელსაც აქვს ჩემთვის ძალიან კაი სუნი. ნიკას სუნამოსაც რეპლიკას აქვს საოცარი სუნი. ნიკას ჯობია. ხო, ძალიან კაია. ეს არის მოგონი ჯაზ კლუბი და ეს არის beach walk-ი, ხო? ეს არის beach walk-ი კი. ნიკასია ჯაზ კლუბი. ზოგადად ესენი უნისექსებია. ხო, უნისექსია. ნიკასა და იქ ნიკას ნახევარი სუნამოების კოლექცია არის მისაღებ ოთახში ან მანქანაში. დილით ისხამს, როცა მე მძინავს და ცუდად ვხდები ოთახში. სალში ადარჩენ ხარ? სახა ხوار ჩამოვიჯდები მრაფაზე. აუ ეს ძალიან მიყვარს და დაგიმთავრდა თურმე. ეგ დიორის ჟადორი. ეს სუნამო არის დედაჩემის სახელობის სუნამო ჩვენს ოჯახში. მთელი ბავშვობა პატარები რომ ვიყავით, სულ ამ სუნამოს ხმარობდა. და განსაკუთრებით გვყვარს მე და სალომე. პირველი საჩუქა რაც ნიკა მაჩუქა ეს იყო სუნამო, ეს იყო ჟადორი და არასდროს არ მქონდა განხილული ეგ საკითხი რომ მიყვარდა რომ დედაჩემის უქონდა ან რაღაც ეგეთი და ძალიან ის იყო ჩემთვის თავად გამოიცნო. ხო, ძალიან. ეს შესავსებია. ვიცი. ვიზრუნოთ ამაზე. რომელი ეგ ძველი ჟადორია თუ მეორე ჟადორია? აღარ მაქვს. ეს ახალი ჟადორია. დედას აქვს, არა, ეს არის ძველი ჟადორი და დედას აქვს ახალი, უფრო ყვავილების სუნი აქვს, ტკბილია. ეს არის დიორის ედიქტი. ამ სუნამოზე ვგიჟდები. ოღონდ ვარდისფერ ფერში მაჩუქა მამამ სკოლა დავამთავრე და აქვს საოცარი სურნელი. ეს რომელია არ ვიცი. ამას უფრო ყვითელი შეფერილობა აქვს. იგივეა თაკო. ძალიან კაი სურნელი აქვს ამასაც. შემდეგი არის YSL-ის ლიბრე, რომელიც არის ჩემი ფავორიტი სუნამო დიორის შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი ყიდულობს. ახალწელს რომ სუნამოებს ვარჩევდით ერთმანეთისთვის, კონსულტანტები იყვნენ გაგიჟებულები. ვინმე ის რა ქვია YSL-ის რა ქვია ლიბრე აღარ ახსენებს. ალბათ 1-3 წლის წინ ვიყავი. მეც ეგრე. ეგ მაშინ არ იყო ეგეთი ძა. არა, მასე არის, მასეთ ბუმი არ იყო ჩვენ რო ვიყიდეთ და მე არ ვიცოდი ხაც თუ ბუმი იყო. შემთხვევით აღმოეჩინე ახალწელს. ეს არის Gucci-ს გილთი, რომელიც ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი რომ მომეწონებოდა, მაგრამ სალომემ რო შეიძინა. მე უფრო და უფრო მივეჩვია, გავგიშდე ამ სუნზე. მეც ხა ძირითადად ამას ვისხამ. უკვე მეორე ფლაკონია და ლიბრეს, მაგრამ ლიბრე ცოტა მომბეზნა, მაგრამ მაინც ეს ორია. უშ ეს უნდა ვიყიდო. ამ სუნა Aqua Digio კი არა, ეს არის Ocean Digio. უყურეთ და ახლა გეტყვით. ეს სუნამო Armani-s ოღონდ Aqua Digio ჩვენ გვიყიდა მამა მე 11 კლასში რო ვიყავით და ჰქონდა საოცარი სურნელი, აი ზაფხულში რო გინდა გრილი არომატი. ძალიან გრილი იყო, ძალიან საოცარი არომატი ჰქონდა, თუმცა შემდეგ მოხდა ეტყობა რებრენდინგი და Aqua Digio იმ სურნელით აღარ არის, რა სურნელითაც წლების წინ იყიდებოდა. ეს მახსოვს ეს სურნელი. ეს არის Ocean Digio. Aqua Digio მინდოდა შენთვის მეყიდა დაბადების დღეზე და საერთოდ სხვა არომატი ჰქონდა.
რო დავტესტე Sephora-ში და Ocean Digi ავარჩიე, იმიტომ რომ ამას უფრო სასიამოვნო სურნელი ქონდა ჩემი აზრით. სიმართლე გითხრათ, Aqua-Digi-ს სურნელი აღარ მახსოვს, უნდა დავტესტე ერთი მაღაზიაში. წვანეა კი. მარი ხარ უგვაძები ჩვენ და ცისფერ ფერში იყო ის Aqua-Digi-ო, როგორც მახსოვს. არა, გეშლება ჩემი აზრით არ არსებობს თუ ჩვენ გქონდა Aqua-Digi-ო. იგივე სახელს, იგივე ბოთლს სხვა მეგონი სურნელი შეასწვალეს. ძალიან მაგარი იყო ის. საოცარი არომატი ჰქონდა და მაგ სუნამოს გარდა ვერაფერს ვერ ვისხამდი წლები. ეს ვერ გავიგე მომწონს თუ არა. ეს ძალიან კარგი არის შენ ათაკომეჩქა ახალ წელს. კი, ეს არის Burberry-ს My Burberry Blush. ბარდისფერია და კარგი სურნელი აქვს, მაგრამ აი ვერ გავიგე. თავიდან ძალიან გავიშლებ. ჩვეულებრივ ძალიან გავს აი იმის Armani სტილი არის გრილი სუნია. ჩემთვის აქვს ატამის სუნი. რისი? ატამი. გრილი და თან ტკბილი. მოტკბილო, მაგრამ გრილია. აი ეს ვალენტინა მაჩუკა ნიკამ ახალ წელს ერთ-ერთ საჩუქრად და ვერ გავიგე ამის სუნი დღემდე ოღონდ და მე ვცდები თუ კარგი სუნი აქვს. რა ვიცი. აი ვერასდროს ვერ გავიგე, ასნამ და ვცდილობ რომ გამოვიყენ და რაღაცებში გადავვიდიო. მე ფავორიტებში პირველ სამადგილოს დავაყენებდი J'adore Edicts Guilty-ს და YSL-ის Libres, გრილებში Gio-ს და Burberry-ს და ეს ძალიან მომწონს. ნიკას ისად არის. კაი სუნი აქვს ამას. აქეთ არის ნიკას სუნამოები, რომლებშიც დიდ ვერ ვერკვევი, მაგრამ ყოველს ძალიან კარგი სუნი აქვს. არომატი აქვს სუნი. მაგრამ გონდა ისეთი განსხვავებული ჟანრის სუნამოები მაქვს. ანუ გრილიც არის მოტკბოებში, მაგალითად უფრო My Burberry და რეპლიკას ავიღებდი და ვალენტინოც და უფრო მძაფრები ჩემთვის ეს არის. მოკლედ დაიმე მძაფრია. მე ამ ორს ვიყენებ უმეტესად და სხვებს უფრო ნაკლებად. მაგრამ ეს ბოლო წლები იმდენად სულ ამ სუნამოებს ვიყენებდი, უფრო Libres და ეს უკვე მეორეა თითქმის დავცალე. იმდენად ხშირად ვიყენებდი და ყოველდღიურ გამოყენებაში, რომ მინდოდა რომ შემეცვალა დამემატებინა ახალი სუნამოები და ისევე როგორც აღმოვაჩინე ეს სუნამო, ესე აღმოვაჩინე ახლები და აი ესე იყო დიდი ხანი ბევრჯერ ვნახე ეს რეპლიკა, არ ვიყავი დარწმუნებული. ცუდი არ არის, ასევე Burberry-ც რო ვნახე მომეწონა და მე თაკომ თურმე მიყიდა. მაგრამ მე ძალიან მიჭირს სუნამოს არჩევა, აი ძალიან მიჭირს და აი ეს იშვიათი ამბავია რომ ვიყიდი და მე ძალიან მომწონს უკვე ხანგრძლივ გამოყენებაში. აუ კიდე რომელი მიყვარს იცით და დამთავრდა არ მოქვს და უნდა ვიყიდო. Chanel-ის Gabrielle, აი ძალიან მიყვარს ეგ. გათხოვოთ. რა. დედას რა. გინდა ხო ძალიან კარგი. აი ეს უნდა თქვა ხოლმე რაღაცები რაც გინდა. Chanel-ის Gabrielle მოქვს. სალმეს დაბადების დღე მოდის და დავსდებ. სალმე რა გინდა? არაფერი. ძილის რაღაც წამოწდა. ესეთი ის ჩამონაწერო, ეს მინდა. ხო და ხო აი Gabrielle მინდა, მაგრამ Gabrielle ხო Chanel-ის ვარდისფერს ვიყენებდი კიდე ძალიან დიდი ხანი და უკვე ის შემძულდა ეგ სუნამო არაფერად არ ვიცი. უკვე დედასაც ძალიან მოყვარს. გავთიშოთ? კი, გავთიშოთ. კარგად. უნდა მოვიფიქრო რა ვიჭამ. ეხლა მივიდივართ სახლში. დედა აკეთებს ღომს და გვექნება მეკრული საყამი. სადმე არა ვილეწო მეშინია. ეს განათება კი კაია, მაგრამ წინ ვერაფერს ვერ ხედავ რა არის.